მოგესალმებით. ერთი რჩევა მინდა ასეთი მოგცეთ. ერიდეთ სასპეკულაციო აქციებს. განსაკუთრებით ისეთ აქციებს, რომლებსაც ბოლო პერიოდში ჰქონდათ პარაბოლისებრი ზრდა. ინვესტორების, ტრეიდერების უმეტესობას, ვისაც უნდა რომ ძალიან სწრაფად გამდიდრდეს და ძალიან სწრაფად იშოვოს ფული, ძალიან იზიდავს ეს სწრაფი ბოლო პერიოდში განვითარებული ზრდა. ის კი არ არის მათი მოტივი ყიდვის, რომ გაანალიზებული აქვს ძალიან კარგად ხდება, რას წარმოადგენს ეს ბიზნესი, რამდენად კარგი ბიზნეს მოდელი აქვს, კონკურენცია ეს ყველაფერი გაანალიზებული, მენეჯმენტი არა, ფასი შეფასებული. უბრალოდ ეს მომენტი რომ დაინახა, რომ ძალიან სწრაფად გაიზარდა ბოლო პერიოდში. აი ზუსტად ეს ზრდა არის ფსიქოლოგიური მომენტი, რაც ყველაზე მეტად უბიძგებს ადამიანს, რომ გადააწყვეტინოს მისი ამ მაქსიმალურ ფასზე ყიდვა. აი წარმოგიდგენთ, ეს ძალიან უცნაურია. როდესაც ასეთი აქციების ფასები ვარდება, შემდეგ აღარავის აღარ უნდა ყიდვა, რა თქმა უნდა, დაბალ ფასზე არ უნდა ყიდვა და მაღალ ფასზე ურჩევნიათ ყიდვა. იცით რატო? არ აქვს გაანალიზებული და არ იციან მისი რეალური ღირებულება. ურჩევნიათ და ესე ფიქრობენ, რომ რადგან აქციის ფასმა აიწია, ესე პარაბოლისებრი ზრდა, ხო, ესე ფაქტიურად. და ასიავით ამ. რახან ეს ხედავენ, რომ ამ მოკლე პერიოდში ძალიან გაიზარდა, ფიქრობენ, რომ ეს იქნება მომავალშიც განმეორდება და ესე უსასრულოდ განმეორდება, მაგრამ ესე არ ხდება. ძალიან ხშირად პარაბოლისებრი ზრდას მოყვება საგრძნობი კორექცია, ანუ ფასის ვარდნა და რაც ძალიან მტკივნეულია ხოლმე ზოგჯერ. აი სასპეკულაციო აქციებზე, რომელიც ძალიან გაპიარებულია, ყველა საუბრობს, რაღაც სასწაული მომავალი აქვს და რაღაცებს ლაპარაკობენ, რომ თვითონაც არ იციან, არც გაანალიზებული აქვს ხშირად აქცია. აი ზუსტად ეს არის ძალიან საშიში, რადგან როდესაც ჩვენ ვერ აანალიზებ ამის ფასს და რეალურად არ იცი, ხო? ამის რეალური ღირებულება და ფასი რა უნდა იყოს. ამიტომ ესე შეიძლება მაღალ ფასზე რო გაქვს ნაყიდი, ეს იყოს რაღაც სასწაულად მაღალი ფასი ამ კომპანიისთვის, იმიტომ რომ დავარდეს მაგრად ხო ფასი, შესაძლოა აქედან მე რამოდენიმე წელი ვეღარ აიწიოს იმ დონეზე. აი წარმოიდგინეთ, რამდენად დიდ რისკზე მიდიხართ. ანუ ყველაზე კარგი საშუალება ამის რომ იცოდეთ რა ფასი აქვს აქციას და რამდენად ღირს მისი კონკრეტულ ფასზე ყიდვა. ამისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თქვენ გაანალიზებაში, ის კი არა ვიღაცას რო უსმენთ, გაანალიზება შეგეძლოთ და მიხვდეთ, რომ ეს კომპანია ბევრად მაღალი თუ გაანალიზებადი არ არის, არის კომპანიები, რომელიც ვერ აანალიზებს. ეხლა აი რო გითხართ, ხო ტესლას დღეს ტესლას არ მივიჩნევთ რა ამ კატეგორიაში, თუმცა ფიქრობ, რომ ესაც ძალიან ისეთი რისკი არის, მაგრამ აი დღეს ტესლას გაანალიზება ძალიან რთული არის და მე მაგალითად არ ვფიქრობ, ბევრ შეუძლია. ერთ-ერთი გარანტი ამ კომპანიის ზრდის არის ელონ მასკი, ხო, ილონ მასკი. ეს ძალიან რთულია, როცა ერთ პიროვნებაზე ხარ მთლიანად დამოკიდებული. მე მჯერა რომ ტესლას ექნება ძალიან კარგი მომავალი, მაგრამ თვითონ აი კონკრეტულად გაანალიზება ამ კომპანიის, რომ მიხვდე, რომ ამის ნამდვილი სამართლიანი ფასი ეს არის, რეალური ღირებულება, ანუ ეს არის intrinsic value ეს არის, ხო? და ეს ფასი არის ძალიან მიმზიდველი ამ პერიოდში. ასეთი ის უნდა ჩაატაროთ, რა ქვია, თქვენ ასეთი ანალიზი, თორე ისე ძალიან საინვესტიციო კაპიტალში ჩვენ ვაანალიზებთ, ძალიან კარგად აღმოჩნდა გაანალიზებული და ვიცით, რომ ეს ფასი არის ძალიან კარგი ფასი. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას ყიდვის, რომ ვიცით, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ამას ძალიან დიდი ვარდნა, ანუ ყველაზე მაგარია, როდესაც იცი, რომ კომპანია შეიძლება ძალიან აღარ დავარდეს და იცი, რომ ეს იმდენად კარგ ფასია ნაყიდი, რომ ძალიან დიდი ვარდნა, ყოველთვის შეიძლება რაღაცა არ უნდა მოხდეს, კორექცია, მაგრამ იცი, რომ ძალიან არ უნდა დავარდეს, ისე როგორც სასპეკულაციო, ესე ძალიან კენწეროში რო გაქვს ნაყიდი. ანუ ძალიან ფრთხილად იყავით, როდესაც ეს გადაწყვეტილებებს იღებთ და სხვას უსმენთ. ანუ იცოდეთ რას აკეთებთ. თუ არა გიჩვენებთ ინდექსში განახორციელოთ ინვესტიცია, ან საინვესტიციო კაპიტალში ჩვენთან მობრძანდეთ. ჩვენ ძალიან მაგარ კომპანიის აქციებს ვყიდულობთ, რომლის ფასიც ვიცით, რას იზავენ მომავალში. რა შედეგი ექნებათ მეტნაკლებად, ახლა 100%-იანი არ ვიცით, მაგრამ ვიცით რა მომავალი ექნება მიახლოვებით და რას წარმოადგენენ. არ ველოდებით იმას და არ დავდებთ იმას, ასე ვთქვათ, რომ
ძალიან სწრაფად გვინდა უზარმაზარი მოგებების ნახვა, რადგან ესე ადვილი არ არის საფონდო ბირჟაზე მუდმივად ძალიან დიდი მოგების. კი, ძალიან კარგია და ადამიანი, რატომაც არა, თუ შესაძლებელია გიჟი უნდა იყოს ადამიანი, უცად დარწმუნებულია დიდ მოგებას სწრაფად ნახავს, ეს არ აირჩიოს და მოგებას ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ნახავს, ეს მეორე ალტერნატივა არჩიოს, მე ამ გონია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს რისკებთანაც არის და ძალიან დიდი მოგება ხშირად არის საკმაოდ დიდი რისკებთან დაკავშირებული და კარგად უნდა იცოდეთ გესმოდეს ამ რისკების. თუ ეს რისკები არ გესმით, საკმაოდ ცუდი შედეგი შეიძლება მოყოს ამას და ზარარი ნახოთ, ხო ხვდებით, ანუ უნდა იცოდეთ ზუსტად რას აკეთებთ. აი განსაკუთრებით ჩინური კომპანიების აქციებია ხოლმე რაღაც ეს ჩინელები აპიარებენ ხშირად გამიგია რომ ანალისტები ამბობენ მე არ ვეკარები არასოდეს ამ ჩინურ კომპანიებს, მაგრამ ანალისტები ამბობენ ხშირად რომ მათი ეს ანგარიშგებებიც კი არ არის ზოგჯერ ესეთი დამაჯერებელი და დარწმუნებული არ არიან რომ ეს მართლა ესეთი რეალური ციფრები არ ვიცი ხა მათი საუბარია ძალიან ფრთხილად უდგებიან და მესმის ძალიან ფრთხილად უნდა იყო როდესაც ესეთ კომპანიებს ყიდულობ განსაკუთრებით ესეთ სასპეკულაციო აქციებს როდესაც სწრაფი მოგების გინდა და მაქსიმუმ ფასზე სადღაც ყიდულობენ და ელოდებიან რომ კიდევ მაგრამ ეს არ ხდება ესე რომ სულ არ იზრდება ძალიან ფრთხილად იყავით უნდა იცოდეთ რას ყიდულობთ ამიგეთ ძალიან მნიშვნელოვანია დიდი ალბათობით უნდა იცოდეთ რომ მაგარ ფასად გაქვთ ნაყიდი და მშვიდად გძინავთ გამიგეთ ასე რო ხდება თუ არა და ესე განიცდით ყოველ დღე ყოველ წუთას ფასს აკვირდებით როგორ მდგომარეობაშია ხო ხდებით როცა კარგად არ ხართ დარწმუნებული რა ფასი გაქვთ და ეჭვი გეპარებთ როცა კარგად გაქვთ ნაყიდი მშვიდად ხართ არც ესხით თუ არ გაქვთ ნაყიდი ძალიან კარგად გძნობთ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჯანმრთელობის თუ ღამე არ გეძინათ კარგად ბედნიერად ვერ იგზეინთ მარტო იმაზე ფიქრობთ ფული იშოვა და ამ დროს კიდევ უფრო უარესი წააგეთ წარმოგიდგენთ რა ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით თუ გაინტერესებთ საინვესტიციო კაპიტალში მობრძანდით საინვესტიციო კაპიტალი არის შეფესე ჩვენ ვეძებთ ძალიან კარგ ადამიანებს ინვესტორებად პარტნიორებად ჩვენ მივცემთ კომპანიის რაღაც წილს ინვესტიციას განახორციელებს კომპანია შედგება პორტფელია ძირითადად ამ პორტფელში კიდე არის რამოდენიმე ძალიან მაგარი აქცია და ვამატებთ და გვინდა რომ ძალიან მაგარი შედეგი გქონდეს იმაზე უკეთესი ვიდრე საფონდო ინდექსებს აქვთ და ფიქრობ რომ ძალიან წარმატებული უბრალოდ იმიტომ რომ ვიცით რას ვაკეთებთ ჩვენ არ სპეკულირებთ და რაღაცებს არ დავდებთ ხო ხდებით რაც არ გვესმის რაც გვესმის აი არ არის საჭირო რაც არ გესმის იმას დიო რაც გესმის იმას თუ მიაქცია ყურადღება ხო უკვე საკმარისია წარმატებისთვის არ გინდათ ამ რაღაც და თუ საერთოდ არ გესმით აი მაგას ვამბობ აქციებს დაანებეთ თავი ინდივიდუალურ აქციების ყიდვას მაშინ ინდექსებში განახორციელეთ საფონდო ინდექსებში სტანდარტ 500 ETF-ში ან მობრძანდით ჩვენ დიდი ალბათობით უკეთესი შედეგი გვექნება ვიდრე ასეთ ETF-ებს და ვახორციელებთ კარგ საინტერესო ინვესტიციებს გაჩვენებთ რას ვაკეთებთ და ძალიან წარმატებული იქნება უდიდესი ალბათობით. ამ წელიწადშიც გვაქვს უკვე საკმაოდ დიდი მოგება, როდესაც ინდექსებს არ აქვთ წელს მოგება ფაქტიურად. ჩვენ გვაქვს საკმაოდ. ჩვენ წელს უკვე დაახლოებით 4.9% გვაქვს. წელს არის ძალიან რთული წელიწადი. საერთოდ. ძალიან ბევრი საგებენ hedge ფონდებიც, ინვესტორებიც ხო ხდებით, აი ინდექსებიც ვერ იგებენ. ამ რთულ წელიწადში ჩვენ მოგება გვაქვს 14.9%. 14.9% ფაქტიურად არის საოცნებო პროცენტი, რაც უმეტესი hedge ფონდებს უნდათ კარგ წელიწადშიც რო გქონდეთ. ხო ხდებით, აი როგორი ის არის. ეს ზუსტად ვიცით რას ვაკეთებთ, ამიტომ უდიდესი ალბათობით გვჯერა წარმატებული იქნება, რადგან ჩვენ ამ სტრატეგიით ვივლით და გვეძებთ ესეთ საინტერესო ადამიანებს, რომ გახდნენ ჩვენი პარტნიორები და ასევე მიიღონ სარგებელი კაპიტალიზდა და ძელვადიაში კარგი პერფორმანსი. ძალიან დიდი მადლობა თუ დაინტერესებული ბრძანდებით და თქვენც ასეთი ინტერესი გაქვთ, დამიკავშირდით. დიდი თანხა არ არის საჭირო, მცირე თანხაა, თქვენ მიიღებთ როგორც ვთქვით, შეფესეს წილს იუსტიციის სახლში დავარეგისტრირებთ და შემდეგ ასე ამ ინვესტიციასაც დავამატებთ. ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა, სესხები არ გვაქვს, საერთოდ ხარჯები ძალიან დაბა მაქსიმალურად თუ გვინდა მთლიან რომ მიზანი არის რომ გაიზარდოს კომპანია და ორგანულის დაქონდეს ეგ არის ძირითადი მიზანი და ძალიან ესეთი საინტერესო და პრესტიჟული და ცნობილი კომპანია გახდეს თავისი შედეგის მიხედვით. დიდი მადლობა
კარგად გზანდებოდეთ. ნახვამდის.